ვატიკანში საქართველოს საელჩომ დამოუკიდებლობის დღე და ვატიკანთან დიპლომატიური ურთიერთობების 20 წლისთავი აღნიშნა. ღონისძიებას ევროპის ქვეყნების ელჩები, ვატიკანის და იტალიის აკადემიური საზოგადოების პოლიტიკური და სამეცნიერო წრეების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სტუმრებს შატო მუხრანის ქართული ღვინი და ტრადიციული კერძებით გაუმასპინძლდნენ. საზოგადოებას სიტყვით ვატიკანში საქართველოს ელჩმა ქეთევან ბაგრატიონმა მიმართა. საქართველოსა და ვატიკანს ისტორიული ურთიერთობა აკავშირებს. საქართველო იმ ქვეყნებს შორისაა, რომელმაც ქრისტიანული რელიგია ადრეულ საუკუნეებში აღიარა. მადლობას ვუხდით წმინდა საყდარს იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც აფიქსირებს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ. ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის, რომლის ტერიტორიის 20% ოკუპირებულია. დღეს აქ საზეიმო ვითარებაა, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საქართველოს ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია. დღემდე იძულებით გადაადგილებულ ქართველებს არ აქვთ საკუთარ სახლებში დაბრუნების საშუალება. ჩვენ მხოლოდ ორი რამ გვსურს: მშვიდობა და თავისუფლება.